ახლავებით კი, იმიტომ რომ რამდენიმე შეკითხვა დაისვა ამ მიმართულებით, ქალბატონმა ადამაც ისაუბრა და ნამდვილად გვაქვს სათქმელი და მოგახსენებთ უფრო დაწვრილებით. რაც შეეხება ბატონი ლევანის მიერ ჩატარებულ რეფორმას თავდაცვის სამინისტროში, დიახ, ეს რეფორმა იყო ძალიან მტკივნეული, მაგრამ ამ რეფორმის ჩაუტარებლობა იყო პრინციპში არჩევანი, ასეთი არ იდგა, იმიტომ რომ ერთადერთი გზა, რაც განხორციელდა რეფორმა, ეს იყო საკმაოდ მტკივნეული, მაგრამ ძალიან საჭირო რეფორმა. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ასეთი რეფორმის დროს ადამიანები, მათ შორის ძალიან დამსახურებული ადამიანებიც ხშირად იჩაგრებიან და ეს არ არის კარგი, მაგრამ ეს არის რეფორმისთვის, ასეთი ტიპის ოპტიმიზაციისთვის და აბსოლუტური თვისობრივი ცვლილებისთვის დამახასიათებელი თანდევი კომპონენტი. მე მქონდა საუბარი ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლებთან, რომ მაქსიმალურად ჩვენ იმ ადამიანებს, განსაკუთრებით ვეტერანები და ყოფილი სამხედროები მყარცხედველობაში, რომ შეუწყოთ ხელი სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამების მეშვეობით, რომ მათ მაქსიმალურად მიიღონ გამარტივებული გზით დახმარება ამა თუ იმ პროგრამაში ჩართვის კუთხით. ეს არის ყოველას განწყობა აბსოლუტურად მინისტრთა კაბინეტში და მე დარწმუნებული ვარ, რომ თვითონ თავდაცვის მინისტრის განწყობაც არის იგივე, მისთვისაც პიროვნულად ეს დამტკივნეული იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, გარდაუვალი იყო ეს რეფორმა, რომელიც ჩატარდა. რაც შეეხება თვითონ ქულების სისტემას